უძრავი ქონების ოსკარების. Fiepsi Prix de Excellence Awards-ის 30-წლიან ისტორიას საქართველო წელს პირველად შეემატება. Რაც იმას ნიშნავს, რომ პირველად რეგიონში უძრავი ქონების საერთაშორისო ფედერაციის ეროვნული წარმომადგენლობის ორგანიზებით 20 მაისს უძრავი ქონების პროექტების ეროვნული დაჯილდოება თბილისში გაიმართება. Ეროვნულ დონეზე რჩეულ პროექტებს ჟიურის ადგილობრივ წევრებთან ერთად გამოავლენენ სფეროს წამყვანი ექსპერტები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, ხოლო გამარჯვებულები მონაწილეობას მიიღებენ Fiepsi World Prix de Excellence Awards-ის საერთაშორისო დაჯილდოებაში. Რაც შეეხება Fiepsi Georgia-ს პირველ ეროვნულ დაჯილდოებას, ის ერთ სივრცეში შეკრებს სექტორის მთავარ მოთამაშეებს, ინვესტორებს, დეველოპერებს, ბროკერებს, საკონსულტაციო კომპანიებს, ასევე ღონისძიებას დაესწრებიან სახელმწიფო სექტორისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც. Ქვეყანას ჭირდება პოზიციონირება, ხელახალი წარდგინება, საერთაშორისო მეტად მსყიდველობით უნარიან ბაზრებზე, საქართველო წარსდგეს უძრავი ქონების სექტორის წინაშე ტურიზმის მიმართულებით და გამოვლინდნენ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები და დასრულებული პროექტები, აქაც მნიშვნელოვანია აღინიშნოს, იმიტომ რომ ამით ჩვენ კიდევ ერთხელ დავამტკიცებთ ჩვენს პოზიციონირებას რეგიონში. კომპანია Schuchmann Wainsi ფაქტიურად ორი წელია წარსდგა უძრავი ქონების მიმართულებით და შესთავაზა უნიკალური დასასვენებელი კომპლექსი. შესაბამისად, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი პროექტი შესაბამისად იქნება, ასე ვთქვა, ჟიურის მიერ აღქმული და კიდევ ერთხელ გავა უძრავი ქონების საერთაშორისო ბაზარზე და კიდევ ერთხელ მოვიწონებთ თავს საქართველო როგორც სტუმართმასპინძლობის ცენტრი რეგიონში. დაჯილდოება ყოველთვის ამაღელვებელია, ხოლო ჯილდო, რომელსაც გადმოგცემენ, არ არის მხოლოდ ლამაზი ფორმისა და დიზაინის საგანი, რომელიც ამა თუ იმ მიღწევისთვის მივიღეთ. მის უკან დიდი ისტორია და სიმბოლური დატვირთვა დგას. შესაბამისად, უძრავი ქონების ოსკარების, Fiepsi Georgia Prix de Excellence Awards-ის ჯილდოს სიმბოლოდ მესხური დარბაზის გვირგვინოვანი თაღი შეირჩა, რომლის ჩვენამდე მოღწეული ნიმუშიც მე-16 საუკუნით თარიღდება და ხაზს უსვამს პრემიისა და ქვეყნის იდენტობას. Აღნიშნული დაჯილდოება 31 ქვეყანაში ტარდება და ის ფაქტი, რომ საქართველოში ტარდება უკვე Fiepsi-ს ორგანიზებით, ეს უკვე დიდი წარმატებაა. ფიქრობ, აღნიშნული დაჯილდოებები უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის, სტანდარტის და მაღალი სერვისის დამკვიდრებას ქართული უძრავი ქონების ბაზარზე. რაც შეეხება დაჯილდოების პარტნიორებს, ჩამონათვალში ხვდებით Colliers International Georgia-ს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციას, საგამოფენო ცენტრ Expo Georgia-ს და ასევე საქართველოს უძრავი ქონების ეროვნულ ასოციაციას. და მაინც, რატომ არის დაჯილდოება მნიშვნელოვანი საქართველოსთვის და სექტორის მოთამაშეებისთვის? ჩვენ ეს კითხვა დაჯილდოების ჟიურის წევრსა და Colliers International Georgia-ს ხელმძღვანელს ირაკლი გელაურიძესაც დავუსვით. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კაი შესაძლებლობა ქართველი არქიტექტორებისათვის და ქართველი დეველოპერებისათვის, რომ წარმოაჩინონ მათი პროექტები და ჩვენთვის, ასე ვთქვათ, როგორც ჟიურის წევრებისთვის, კოლეგიის უპირატესობა ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ვიყოთ ამ ჟიურის პანელზე, საქართველოს, ასე ვთქვათ, წარმოადგენთ. და ვფიქრობ, რომ ეს ასევე კარგი მაგალითი იქნება გამარჯვებული პროექტები, კაი მაგალითს მისცემენ საომალო პროექტებს, რომელიც განვითარდება საქართველოში და საერთო ჯამში ხელშეუწყობს ხარისხიანი და ეფექტური უძრავი ქონების განვითარებას ჩვენს ბაზარზე. საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ დაჯილდოება უძრავი ქონების კვირეულის Reuvik Georgia-ს ფარგლებში ტარდება, ხოლო უძრავი ქონების დღეების ფარგლებში ჩატარდება სამი მთავარი აქტივობა: Fiepsi Georgia Prix de Excellence Awards-ი, საერთაშორისო სამშენებლო გამოფენა Caucasus Build და Property Georgia-ს მეორე საერთაშორისო კონფერენცია ქალაქები მწვანე მომავლისთვის. კვირეულის მიმდინარეობისას გაიმართება რიგი პარალელური ღონისძიებების, მათ შორის ბროკერებისა და დეველოპერების B2B შეხვედრები, უძრავი ქონების საინვესტიციო ტურები, ქალაქის ტურები, ტრეინინგები და ასევე საგანმანათლებლო პროგრამები. კომპანია Domus-ის პირველად იღებს აღნიშნულ კონკურსში მონაწილეობას. ჩვენი კომპანიისთვის მნიშვნელოვანია მწვანე კონცეფციის, ენერგოეფექტური შენობების განვითარება, ეკომეგობრული პროექტების განვითარება სექტორში. მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ პირველად განახორციელეთ ქალაქ თბილისში, ბალეშის 87 ნომერში მწვანე კონცეფციით პროექტი, რომელიც ვიღებს ჩვენ მონაწილეობას ამ უძრავი ქონების კონკურსში. ასევე საერთაშორისო ასპარეზზე გამოტანა ადგილობრივი პროექტების, ესეც კარგი შესაძლებლობაა ამ პლატფორმით, ასე ვთქვათ, გამოყენება. ღონისძიების თანაორგანიზატორია საინვესტიციო ჰაბი Property Georgia. დაჯილდოება კი ტარდება საქართველოს ბანკის, Galten Takartisa და Digital Aria-ს მხარდაჭერით, რაც შეეხება მედიას, მათ შორისაა Forbes Georgia, Forbes Women Georgia, Property Media და Journalist. ნებისმიერ ჯილდო
ახალისებს, რა თქმა უნდა, ბიზნეს პროცესს, მით უმეტეს ჯილდო, რომელიც დატვირთულია განსაკუთრებული ავტორიტეტით, ამ შემთხვევაში ფიაპჩი ჯორჯიას მიერ ამოქუქილი ეს კონკურსი ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული იქნება, როგორც პრეცედენტი უძრავი ქონების მთლიანად მიმართულებისთვის, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, ეს ამაზე არ გაჩერდება, მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროექტის მესვეურებმა და მართულმა პარტნიორებმა ოთარ ნემსაძესთან ერთად, ვინც შეარჩიეს ალბათ მთავარი მოტივი, ეს არის მესხურ მოტივებზე აგებული ჯილდო, რომელიც განსაკუთრებულად მიმზიდველი იქნება, დარწმუნებული ვარ, ადგილობრივი წარმომადგენლებისთვის ამ ინდუსტრიისა. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ფიაპსი ჯორჯიას უძრავი პროექტების ეროვნული დაჯილდოება მუდმივ ხასიათს მიიღებს და ის ორ წელიწადში ერთხელ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ჩატარდება. ეს ყველაფერი კი კერძო სექტორის გაძლიერებასა და უფრო მასშტაბური და საინტერესო პროექტების შექმნას ემსახურება ქვეყანაში.